19 წლის შემსრულებელი გიგი ადამაშვილი უკვე წლებია მსმენელს აქტიურად სთავაზობს ახალ სიმღერებს. ამ შემთხვევაშიც მან სიმღერა ქარი ქრის გამოიტანა მზის შუქზე, რომელიც კომპოზიტორმა ნატო ღოღობერიძემ დაუწერა. არანჟირების ავტორი კი ანრი ჯოხაძეა. დავაკეთეთ ეს სიმღერა გამოუშვი. და საკმაოდ კარგი გამოხმაურება მივიღე. მე ეს არ გამითვლია კომერციულად ნახვებისთვის ან ფინანსური სიძლიერისთვის, ეს იყო უბრალოდ ის რაც მე მომეწონა და გულით გამოუშვი, მეტი არაფერი. ბუნებრივია, კარიერის დასაწყისში ყველა მუსიკოსი უწევს კონკრეტული დილემის წინაშე დადგეს. თუმცა როგორც გიგი თავად გვეუბნება, მას ბევრჯერ უთქვამს უარი სხვადასხვა შეთავაზებებზე. მეგონია რომ 19 წლის ხარ, ყველაფერი წინ გაქვს და არ შეიძლება შენი კარიერა და მუსიკა გაწირო იმისთვის, რომ რაღაც ფინანსურად შედარებით კარგად იყო. ერთ-ერთი მეზობელი ქვეყნიდან და უნდა მემღერა რაღაც მათი სტილისტიკის მუსიკა და ეს მე არ შემიძლია, ვერ მოვიტყუები, თუ არ მიყვარს ვერ გავაკეთებ ვერაზროს ვერაფერს, მითუმეტეს მუსიკას, იმიტომ რომ ეს თუ არ არის გულწრფელი და ის რაც გიყვარს ვერც ლაივში შეასრულებ, ვერც მსმენელამდე მიიტან ნორმალურად და უბრალოდ ჩაკეთება რაღაც ფეიქ რაღაცას აკეთებ და ამის აუცილებლობას ვერ ხედავ ჩემს თავში. ქართული სიმღერის გარდა გიგი მსმენელს სულ მალე ინგლისურ ენოვან სიმღერასაც შესთავაზებს, რომელიც კლიპთან ერთად გამოვა. ან ინგლისურ ენოვანი სიმღერაც მაქვს და ეს ინგლისური სიმღერა გამოვა კლიპთან ერთად. იქნება ბევრი ადამიანის ალბათ სურპრიზი, იმიტომ რომ საკმაოდ მაგარი პროდაქშენი იმუშავებს ესეც უცხო ქვეყნიდან და მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო გარდატეხა მოხდება ჩემს ცხოვრებაში. ბუნებრივია, თაყვანისმცემლების შესახებაც ვკითხეთ. მან ჩვენი კამერების წინ დეტალურად გაიხსენა ტურნეს შესახებ, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით ჩაატარა. ძალიან საინტერესო იყო რეალურად ჩემთვის ეს წამოწყება. ერთ-ერთ კონცერტზე მიმიწვი ეს უბრალოდ ერთ-ერთ ქალაქში ვიმღერე და ნუ იქ მოხდა რაღაც ძალიან დიდი ამბავი. სწორედ ამის შემდეგ გადავწყვიტეთ ერთად მე და ჩემმა აი ამ ტურნეს მენეჯერებმა ლიკამ დავაშამ რომ გაგვეკეთებინა ბევრი კონცერტი ბევრ ქალაქში და ეს იყო გარკვეულწილად რაღაცნაირი გამოწვევა, იმიტომ რომ ჯეზეთი იყო ზამთარი, გათბობა არ ქონდა დარბაზში ეს გიტარით რამდენჯერ რაჭაში მაგალითად ხო თითები მიმეყინა ერთხელ მახსოვს ამბროლაურში -5-6 გრადუსი იყო და გავაკეთეთ ეს ტურნე და ერთ-ერთი ვიდეო, ბევრ ვიდეოს და ფოტოს ვდებდი საკმაოდ, სადაც ძალიან ბევრი ხალხი მოდიოდა და მოდიოდა, მაგრამ აი ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი ჩემთვის იყო ქუთაისის ოპერის თეატრში, როცა მქონდა სოლო კონცერტი და აი იქ მოხდა რაღაც გასწაული. მახსოვს რომ მანქანაში სადაც ჩავჯექი კონცერტის მერე ეს გადაკეტეს და აღარ გიშვენენ, ხო. იყო ანშლაგები, ხო, რაც ძალიან მიკვირდა ხოლმე, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცნაირად დიდად არავინ არ გვეხმარებოდა და ველოდებოდით კონცერტის დღეს, აი თუ მოვა ხალხი, აი ეს ბედის ანაბარა რო იქნებოდა, კვირაში 2 და 3 კონცერტი, სიცხიანი ყოფილიყო, რავი, ყველაფერი გადატანილი მათ. სასტუმროში წყალი არ მქონია, წყელი, აი ყველაფერი ნანახი მათ. მოკლედ ამ დროს თავში ამოვარდნია ბევრი, ბევრი მომენტი დამფიქსირებია ჩემ თავში, როცა თავში ამოვარდნია. ვერ დავისხებ იმაზე ლაპარაკს, დაზუთხული ტექსტები როიცია, რომ არამე არასდროს არ მივარდება თქო, ან ამოვარდინა თავში ძალიან ბევრჯერ. მაგრამ რაღაცნაირად ვებრძვი მას. სულ ვეუბნები ჩემ თავს, რომ შენ უბრალოდ აკეთებ შენ საქმეს. როგორც ჟურნალისტის წერ სტატიას, ისე შენ გამოდიხარ და მღერი. არაფერი გასაკუთრებ. მუსიკოსი აღნიშნავს, რომ რომანტიკოსი და თბილი ადამიანია, თუმცა ჯერ სიყვარულს არ გაუტაცებია. თუმცა ეს რაღაც ღია და არ უყვები თუ რაღაც სერიოზული არ ვიბრძები რა, სხვა დანარჩენი მოსაყოლად მატრაპაცობად მიმაჩნია და დაარ ვარ. საერთოდ არ ვარ, თუმცა რაღაცა გამომიხტება ხოლმე. ძალიან მინდა და რაღაც მენატრება ის რაღაც. რო გაცუნდრუკებს ხო ის რაღაც გარკვეული დღეების. არ ვიცი. თავი სულ ვიძახი ხოლმე, რომ სიყვარული თავის უნდა მოვარდეს. მოვარდება და აღარ შეგიკითხება არაფერს. რა გაგიტანს და გაგიტაცებს, რომ თორე იქ დაამთავრებს შენ საქმეს. და ვერ აღარაფერსაც ვერ გადაწყვეტ რა. ვაფშე აღარ იქნება შენ გემოს. ჯერ არ გაუწეცები ვარ. ეგეთ დონეზე არ გაუწეცები ვარ ნამდვილად. მაგრამ აუცილებლად გამიტაცებს ვიცი, იმიტომ რომ შინაგანად ძალიან რომანტიკოსი ვარ და ძალიან
თბილი ღრმა ბუნება მაქვს, ამიტომ გონია რომ სადღაც წამარტყავ. ინტერვიუ რატომღაც ისევ გოგონებზე საუბრით დავასრულეთ. მოწონებია და შავგრემანი. კერაც და შავგრემანი მოწონებია. რავი, რა გიწყდა? რავი. ორი აი ცისფერთო არებო კერაც მოწონებია და ჩაურევია შავგრემანი. მამას არ აქვს მნიშვნელობა. თავარია რომ იყოს ჰარმონია რა. და თავს გრძნობდე როგორც ახალში.